Unikaluri აღმოჩენა აჭარაში, ხელვაჩაურის სიონის სოფელ მახოში, ერთ-ერთმა ადგილობრივმა საკუთარ ეზოში მიწის დამუშავების დროს უძველეს ნივთებს მიაკვლია. ნაპოვნია ძველი კოლხური საღვინე ჭურჭელი, ამფორა და ხელადა. მან ამის შესახებ ბათუმის ეროვნული მუზეუმის წარმომადგენლებს აცნობა. Სპეციალისტების ვარაუდით აღმოჩენა პირველ მეორე საუკუნეებს უნდა ეკუთვნოდეს, რაც ტერიტორიაზე ადრეულ დასახლებას მოწმობს. შესაძლოა აქ სამარხებიც აღმოჩნდეს. სოფელ მახოში არქეოლოგიური კვლევა დაიწყო. ეს არის ძალიან საინტერესო მონაპოვარი იმ თვალსაზრისით, რომ მსგავსი მთელი ჭურჭლები მიუთითებს იმაზე, რომ იმ ადგილებში დაახლოებით 2000 წლის წინათ, პირველ მეორე საუკუნეებისათვის გამართული უნდა ყოფილიყო ნეკროპოლი, მკვდართა ქალაქი, სამაროვანი, სამარხები. და ჩემი როლა მუშაობდა მისას, ნახა და მოყვა შემთხვევით აი ამფორა და ხელადა, რომელიც აი სამსახურიდან და აი თვითონ აი რაც რო არქეოლოგიური იმით რო დამაინტერესა რაღაცნაირად შევატყობინეთ, ავედით ნახეთ და ძალიან საინტერესო დარჩა.